თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექსიკოგრაფიის ცენტრი მოძრაობას იწყებს არა ბარბარიზმებს. უკვე ფუნქციონირება დაიწყო ელექტრონულმა ლექსიკონმა, რომელიც დაგვეხმარება თუნდაც ტექნიკური ტერმინოლოგიის ქართული შესატყვისების პოვნაში. ბარბარიზმების ქართული შესატყვისების ფართოდ პოპულარიზაცია სოციალური ქსელებისა და უნივერსიტეტის სტუდენტების დაახმარებით იგეგმება. ჩვენი სტუმრები არიან პროექტის ავტორი თინა მარგალიტაძე და ასევე ლექსიკოგრაფი ია რომოცაძე. დიახ, შემადგენლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები, ძალიან საჭირო თემით ვიტყოდი ეს და ძალიან საინტერესო აქტივობით. რა სახით დაიწყო შეტევა ბარბარიზმებზე ქალბატონო? ჩვენ ლექსიკოგრაფები ვართ და მთელი ცხოვრება მიუძღვენით ინგლისურ, ქართული, ასე ვთქვათ, სიტყვების შესაბამისობაში მოყვანას. და როდესაც პირველად გაჩნდა ესეთი ივენთი, პარტი, ასეთი ტიპის სიტყვები რამდენიმე წლის წინ, შედარებით უფრო სუბუქად ვუყურებდით ამ პრობლემას და ნუ გვეგონა რომ რაღაცა რამდენიმე სიტყვა რა მოხდა მერე, მაგრამ თანდათან ამ პროცესმა უკვე იმდენად დიდი ლექსიკა ჩაითრია უკვე ქართული და იმდენად ზვავად გადაიქცა და ესე ზვავი მუდის ამ ქართულ ენაზე და ყოველდღიურად იყლაპება ახალახალი ქართული სიტყვები, რომ მივხვდით რომ რაღაცა ამ მიმართულებით გასაკეთებელი. ბუნებრივია, ჩვენ არა ვართ პირველები, ვინც ეს საკითხი წამოწია. არაერთი ჩემი კოლეგა ენათმეცნიერი ამის შესახებ საჯაროდაც გამოდიოდა, რაღაც აქციაც იყო, ხელზე იყო დაწერილი ეს გადახაზული ქუკაჩანადირის თუ არ ვცდები. ასე რომ ჩვენ ამ მიმართულებით არა ვართ პირველები, მაგრამ როგორც ლექსიკოგრაფებს, როგორც ცენტრს, რომელსაც ევალება ენაზე ზრუნვა, არა მარტო ლექსიკონის შედგენა, ნუ პირდაპირ ვთხოვდა საზოგადოება, წერდნენ რომ რაღაცა გააკეთეთ. და ესე მოვიფიქრეთ ახალგაზრდებთან ერთად, ჩვენ სტუდენტებთან ერთად, რომ დაგვეწყო მოძრაობა ამ გვერდს, რომელიც Facebook-ის სივრცეში არის შექმნილი #hashtags ვიხმარ, არა ბარბარიზმებს. ია მართავს, ია მუშაობს ყოველდღიურად, სიტყვა სტატიებს მე ვადგენ, მე რედაქციას უკეთებთ და აი ესე ნელ-ნელა დავიწყებ. ეს გამოხმაურება არის საოცრად დიდი, ხო? იცით რა, გამოხმაურება იყო ჯერ სანამ დავიწყებდით ამ მოძრაობას, როგორც მოგახსენეთ, პირდაპირ ვთხოვდნენ რომ რამე გააკეთეთ. რაღაცა გააკეთეთ და აი ჩვენც ესეთი გზა გამოვძებნეთ. ყოველ დღე ვდებდით თითო სიტყვა სტატიას და როდესაც რაღაც რაოდენობა დაგროვდა პირველი ვერსია ბარბარიზმების ლექსიკონის ავტვირთეთ ინტერნეტში. აი თქვენ ამონარიდები მაქვს ხელში და უკვე გარკვეული სიტყვები იმდენად გამჯდარია, რომ გონია რომ არც არის ბარბარიზმი. დაანონსება მაგალითად, არც კი დაუშვებ, რომ ეს ბარბარიზმია და შეიძლება რომ ანუ უნდა ეძებო მის ქართულ შესაძლებლობას. იცით რა, გასაოცარი რა არის, ალბათ ეს უნდა ითქვას, რომ როდესაც პირველი ვერსია აიტვირთა, 160,000-ზე მეტ ადამიანმა ნახა თქვენ იცით Facebook-ში, შეიძლება თვალი მივადევნოთ ამას და 1400-ზე მეტი გაზიარება ჰქონდა. რეალურად ეს სტატისტიკა მეტყველებს იმაზე, რომ საზოგადოება ნამდვილად ძალიან შეტუხებულია ამ ყველაფრით და თუნდაც ეს მოძრაობა, მაისურების მოძრაობა, მასში ჩართულები არიან ალბათ თქვენც ნახეთ 4 თვის ბავშვიდან დაწყებული, რომელსაც დედამ ჩააცვა მაისური წარწერით არა ბარბარიზმებს. ჩართულები არიან სკოლის მოსწავლეები, სტუდენტები, სკოლის პედაგოგები, ჩემი კოლეგები, პროფესორ მასწავლებლები, სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლებიდან. ეს მეტყველებს იმაზე, რომ პრობლემა ნამდვილად არსებობს და ამ პრობლემას არსებობს და იმაზე დაც მეტყველებს, რომ ამ პრობლემას რამე ეშველება და ალბათ ეს ჩართულობა ამასაც მეუთითებს. ია, აი ეს გამოხმაურებაზე მინდა გკითხოთ, ანუ პრობლემებით რამდენად მოგმართავენ, რომ თქვათ რაღაცა ჩაერთონ პროცესში და უფრო მარტივად და უფრო მალე მოკლე დროში გადაიჭრას ეს პრობლემა. ამ სახით რამდენად არის აქტიობა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ამ სახითაც არის აქტიობა, რა თქმა უნდა. ყოველდღურად ჩვენ ჩვენს Facebook-ის გვერდზე ვიღებთ წერილებს მოსახლეობისგან, რომლებიც გვიგზავნიან ისეთ სიტყვებს, რომლებიც ხვდებათ ყოველდღურ მეტყველებაში ან თავიანთი საქმიანობის სფეროში. ასევე ყოფილა შემთხვევებიც, როდესაც თვითონ გვთავაზობენ ამის სწორ შესატყვისებს, ან გთხოვენ გადავთარგმნოთ ან მოუძებნოთ სწორი ქართული შესატყვისი და ჩვენ ამ პროცესში ძალიან აქტიურად ვართ ჩართული ჩვენს მომხმარებელთან, ანუ ეს ეგეწოდებული რაღაც თანამშრომლობა გამოდის, ისინი გვიგზავნიან სიტყვას, ორხრივია ყველაფერი კი და ძალიან დიდი გამოხმაურება აქვს ნამდვილად ამ პროექტს. კი ბატონო, ერთი თემა არის ინგლისური ბარბარიზმები, მეორე თემა არის ტექნიკური რუსული სიტყვები, რომლებიც არის ერთის გარკვეული სფეროები, სადაც რა ვიცი, ამ უფრო ალბათ იქ ძალიან რთული იქნება და არც ვიცით რა, იცის ადამიანებმა ალბათ ძალიან
ძალიან დიდ ნაწილმა არც იცის მათი ქართული შესაძლებლობები. აქაც არსებობს, ვისაც სურვილი აქვს რომ იცოდეს, გამოსავალი არსებობს კონკრეტული მისამართი ელექტრონული, სადაც შეიძლება ნახოთ, თქვათ, იგივე მაგალითად პრაკლატკა, ხო, მისი ქართული შესაძლებლობები. იცით, ტექნიკურ დარგებში ძალიან მოიკიდა ფეხი, რაზვალი, პრაკლატკა, ატვიორტკა, პლასკა, გუბცი, მოგეხსენებათ, ახლა მე გონი ყველა პაჩინიკი, ყველა ხმარობთ ამ სიტყვებს, ამთუხაროდ ჩვენს ყოველდღიურ არც ვიცით რეალურად შეიძლება მათ ქართული ამ ყველა ამ სიტყვას აქვს მშვენიერი ქართული შესატყვისი, იგივე რაზვალი ქართულად არის ნახარი, დვორნიკები, მინასაწმენდი, ხადავიკი, სავალი ნაწილი, მანქანის და ასე შემდეგ. ეს ტერმინები დიდი ხნის წინ შეიქმნა, არსებობს საკმაოდ სოლიდური მოცულობის ლექსიკონი, ტექნიკური ტერმინოლოგია, რუსულ, ქართული, ქართულ-რუსული, რომელიც ენათმეცნიერების ინსტიტუტში მომზადდა არაჩვეულებრივი ტერმინოლოგის გალბატონი როგნედა ღამბაშიძის საერთო რედაქტორობით. ეს ლექსიკონები არსებობს, ხა ჩვენ დღეს არ ვადგენთ, რომ რაზვალი ნახარია და ეს ტერმინოლოგია დიდი ხანია არსებობს და თაროზეა შემოდებული. უბრალოდ ჩვენ ამ ონლაინ ლექსიკონში გავაცოცხლეთ ეს ტერმინოლოგია და არ დაიჯერებთ 900-მდე ესეთი ბარბარიზმი შევიდა ლექსიკონში. და ალბათ დამეთანხმებით, რომ რაზვალი ამ ტიპის სიტყვები ვერასოდეს ვერ გახდება ლიტერატურული საუბრის სალიტერატურო ენის ნაწილი და მაინც იქნება ასოცირებული გაუნაცლებელ და მდაბიურ მეტყველებასთან. რაც შეეხება ინგლისურენოვან ბარბარიზმებს, რომელიც ძალიან მოგვეძალა ამ ბოლო წლებში, მე მაინც მინდა, რომ მოგახსენოთ ჩემი როგორც ლექსიკოგრაფის, როგორც ამ საქმის სპეციალისტის აზრი. რეალურად ჩვენ დავინახეთ, რომ მიდის ქართული ენის ჰიბრიდიზაციის პროცესი. არ ვიცი თუ იცნობ საზოგადოება ესეთ ტერმინს პიჯინი, ანუ შერეული ჰიბრიდული ენა. Pigeon English არის ასეთი ლინგვისტური ტერმინი. ეს არის ინგლისური ენისა და აბორიგენული ენების ნაზავით წარმოქმნილი ენა, რომელსაც ეწოდება Pigeon English და რომელსაც იყენებენ რეგიონში კომუნიკაციისათვის, ერთმანეთთან ურთიერთობისათვის. რეალურად გამოიკვეთა ეს ტენდენცია, იმიტომ რომ როდესაც ბევრი სიტყვა გროვდება ესეთი წინადადებაში, ავადმყოფი ემერჯენსით მიიყვანეს ჰოსპიტალის რეცეფციაში, ჩაუტარეს ობსერვაცია და გადაიყვანეს ურგენტული ოპერაციის გასაკეთებლად და აი თუ შეიძლება რითრითის აჯენდაში შეიტანეთ საკითხი, დააედიტეთ, დამიფორვარდეთ, დააპდეითეთ და აი ესეთი დაუსრულებელი დაბუსტვა, აი მე მაგალითად ინგლისური ენის სპეციალისტი ვარ, ვერაფრით ვერ მივხვდი დაბუსტვა რა შეიძლება ყოფილიყო, ვერ დავაკავშირე boost your page. და საქმე ის გახლავთ, რომ როდესაც ჩვენ ფიქრობდით რა ფორმით გაგვეკეთებინა ეს ლექსიკონი, ასეთი ფორმა მოვიფიქრეთ, მოკლედ, აი რაც ახლა ეკრანზე გამოჩნდა, არის ქართული ბარბარიზმი გადახაზული. მას გვერდით აქვს ინგლისური წყარო, აი მაგალითად ურგენტული, საიდან ურგენტული წყარო არის urgent ინგლისური სიტყვა. შემდეგ არის ქართული შესატყვისი და შემდეგ ვცდილობთ წინადადებაში წინადადებაში ვაჩვენოთ, წინადადებაშიც გადახაზულია ეს ბარბარიზმი და გვერდით არის მისი სწორი ვარიანტი. მაგალითად, რითრითის აჯენდა არის გასვლითი სამუშაო შეხვედრის მისტერი. ურგენტული ოპერაცია სასწრაფო გადაუდებელი. ჩვენ იმას დავიტოვებთ, რომ ამ მოძრაობას აუცილებლად მოყვება შედეგი და ეს შედეგი მოყვება. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ უპირველესი ამოცანა ამ ბარბარიზმების ლექსიკონის მიზანი არ არის, რომ რაც შეიძლება დიდი იყოს, პირიქით, ეს არ უნდა იყოს დიდი. ეს არის სიმბოლური ეს ლექსიკონი, მან რაღაცნაირად უნდა შეაჩეროს ეს ქართული ენის პიჯინიზაციის, ანუ ჰიბრიდიზაციის პროცესი, როგორც ჩვენ მას ვეძახით, და ყველა უნდა დავფიქრდეთ, იცით, და ერთად უნდა ვნახოთ გამოსავალი. ჩვენ გთავაზობთ ქართულ შესატყვისებს და რეალურად თქვენ ნახავთ, რომ აი ყველა სიტყვას, რომელიც შევიტანეთ ამ ლექსიკონში, მშვენიერი ქართული შესატყვისი აქვს. აი დღესაც თქვენს ეთერში გაიჟღერა კოპროდუქცია, ქართულ, რუსულ, რაღაცა გერმანული კოპროდუქცია, co-production, კოპროდუქცია, ესე იგი ჩვენ პრეფიქსით შემოგვაქვს უკვე ინგლისურენოვან კოპროდუქციას, აქვს შვენიერი ქართული შესატყვისი ერთობლივი ნაწარმოები და ყველა ერთად უნდა ჩავერთოთ ამ მოძრაობაში იმისთვის, რომ გაუფრთხილდეთ ჩვენ სენას. დღეს მით უმეტეს არის საჯაროდ კითხვის საერთაშორისო დღე და კარგია, რომ ამ თემას სწორედ ამ დღეს შევეხეთ. წარმატებას გისურვებთ თქვენს და ყველას ერთად, რომ ერთობლივად ეს პრობლემა აღმოფხვრათ. დაგემშვიდობთ.